ის მაგრამ არასწორად მოიგერია ბურთი და კუთხური, კიდევ ერთი კუთხური. დინამოს კართან ნახოთ, ამჯერადაც აკინო ასრულებს ამ კუთხურს, კარის მიმართულებით გაგზავნა ბურთი და გოლი გავიდა. ძალიან საინტერესო გოლი პირდაპირ კუთხურიდან. პირდაპირ კუთხურიდან ასეთი რამ ძალიან იშვიათად ხდება, მაგრამ აკინომ გაიტანა. აკინომ გაიტანა ეს გოლი. არ ვიცი, განმეორებით ნახავთ ალბათ ამ ეპიზოდს. ანგარიში გაიხსნა 27 წუთზე აკინომ კუთხურიდან გაიტანა გოლი. გვექნება ალბათ გამეორება. აი განმეორებით ხედავთ. აკინოს ჩაწოდება და კი, მეკარე ვერ მიუსწრო იქ.